იაბა აი ახლა კრებს ტყემას ბარბარე მარიამი და თამარი რასა ბიჭებ გოგო რას არ ეჩხუბოთ არა ბარბარეს ხო პატარა არის ეს მარიამ ბარბარე შემოხედე ლამაზო შემოხედე აი ეს არის შენი ბარბარე ლამაზესი და საყვარლესი მარიამ შენ შემოხედე აი შენი მარიამი და ეს შენი ბარბარე შემოხედე აი ესე კრიფავთ დღეს ტყემლის კრიფა გვაქვს მიესალმე ჩვენს მეგობრებს გითხარით რამე აბა თქვი რამე რა ქვია რამდენი წელს ხარ შენ რამდენი წელს ხარ ბარბარე თამარ რამდენი წელს ხარ შენ რამდენი წელს ხარ აი არა ბარბარე შენ რამდენი ის ესე ამის აა ძალიან კარგი კრიფავთ ბარბარე აბიჟებს ტყემარს მე რა აფია ჭამს ბარბარე აი ხარე ხო მაგარი გოგო ხარა ფტკარი მორი ესეთი არის ჩვენი აჭარის მაღალმთიანი რაიონი ასე ჩვენ ციცილები ყავს თხები მორი მოკრიფო მორი მო მამა ხო ბოდიში აი ესე ჩვენი საფუტკრე აქ და ყველაფერი არის რაც კი აუცილებელია ჩვენს სოფელში ლობიო კიტრი პომიდორი კარტოფილი ხო ბარბარე ჰა კარგად დამიმშვიდობთ კარგად ხელი ამიწიეთ კარგად